გესალმებით. ცლებია თბილისს არქონია ურბანული განვითარების ერთიანი კონცეფცია. არქონია მოსახლეობის კეთილდღეობაზე, ჯანმრთელობაზე და კომფორტზე მორგებული საცხოვრებელი გარემოს შექმნის გეგმა. არ ქონდა თბილისის ვიზუალური მხარის, არქიტექტურული უნიკალურობისა და მშენებლობის უსაფრთხოების უზრუნველყოფის ხედვა. ეს არის ჩვენი მინიმუმ ბოლო 25-წლიანი მემკვიდრეობას და თუგნებავ დანაშაულიც კი. ჩვენი გუნდი აპირებს ერთობლივად კომპლექსურად ყველა პრობლემის მოგვარებაზე მუშაობის დაწყებას. ქალაქი ეს არის ერთიანი სოციალური ორგანიზმი, რომელიც ადამიანივით ცოცხლობს და ამისთვის მისმა ყველა სიცოცხლისთვის აუცილებელმა კომპონენტმა უნდა საათის მექანიზმივით უნისონში აწყობილად იმუშაოს. ჩვენ აუცილებლად მოვაწესრიგებთ ქალაქგეგმარებას და რაც თავარია პროგრესის პერსპექტივით. მოგვარდება ქაოტური, უხარისხო და უსახური მშენებლობების პრობლემა. თითეული გაცემული ნებართვა, თითეული დამტკიცებული პროექტი, ეს იქნება მიღებული გადაწყვეტილება მხოლოდ და მხოლოდ ერთიანი ურბანული კონცეფციიდან გამომდინარე. ყველა საცხოვრებელი კომპლექსი თუ კორპუსი უნდა ეწერებოდეს საერთო სქემაში. უნდა აკმაყოფილებდეს არამარტო უსაფრთხოების ნორმებს და ხარის, არამედ უნდა აკმაყოფილებდეს არქიტექტურულ გემოვნებას და ქალაქის ერთიან სტილს ეხამებოდეს. ქალაქის განაშენიანება და განვითარება იქნება ჰარმონიული. გაძლევთ პირობას, რომ თბილისში დასრულდება ეგრეთ წოდებული ურბანული გენოციდი და ქალაქი გახდება თანამედროვე და რაც მთავარია სიცოცხლით სავსე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამას ძალიან მალე შევძლებთ და ეს იქნება ჩვენი ერთადგომი და ერთიანი ძალისხმევით. აბადროებით.